საღამშვიდობისა ქრონიკას ხრის ნახევარზე სოფო ცერცვაძე წარმოგიდგენთ. Ქვემო ქართლის საოლქო პროკურატურაში ეროსი კიწმარიშვილის საარჩევნო შტაბის წევრების დაკითხვა გვიან ღამემდე გაგრძელდა. Პროკურატურა მოწმის სტატუსით საარჩევნო შტაბის კოორდინატორი ზაზა ბადიაშვილი და ეროსი კიწმარიშვილის პარტიის პირველი ნომერი გია ხევიაშვილი დაკითხა. დაკითხვის შემდეგ ჟურნალისტებთან კომენტარი მხოლოდ ზაზა ბადიაშვილმა გააკეთა და განაცხადა, რომ გამოძიებას მასთან კითხვები საარჩევნო შტაბის მუშაობის შესახებ ჰქონდა. ბადიაშვილი იმ ხუთ ადამიანთგან ერთ-ერთია, რომელმაც გარდაცვლილი ეროსი კიწმარიშვილი Прокуратурас აქვს დღეს ყოველ შემთხვევაში ეს ჩემთვის მეორე დაკითხვა. Ძირითადად ჩვენი საარჩევნო შტაბი როდის შევიკრიბეთ, საიდან დაუკავშირდით ერთმანეთთან, როდის გავხსენით და ასე შემდეგ წმინდა საარჩევნო თემებზე გქონდა საუბრები. Საშუალო სადღაც საათ ნახევარი გაგრძელდა დაკითხვა. Რაც დაჭირდება ჩვენგან გამოძიება, ჩვენ თანამშრომლობთ და რა თქმა უნდა ნებისმიერ დროს ზათავართ, რომ ჩვენთვის ცნობილი ნებისმიერი რამ მივიდეთ და თუ კი ეს რამეში დაეხმარება გამოძიებას, ვითანამშრომლებ თაოცილებლად. ახლა კი გაგაცნობთ განცხადებას, რომელიც კომპანია რუსთავის წყალმა მოგვაწოდა. 23 ივლისის 11 საათიდან 24 ივლისის 11 საათამდე წყალმომარაგება შეუწყდება რუსთავის მოსახლეობას. კომპანია რუსთავის წყალმა ქალაქის მკვეთავ 800 მმ-იან მაგისტრალურ წყალსადენზე სარეაბილიტაციო სამუშაოები და რიგი ტექნიკური სამუშაოები ჩაატარა. ახლით შეიცვალა ხრამის სათავე ნაგებობასთან დამაკავშირებელი მილმდენის წყობრიდან გამოსული მონაკვეთის 300 გრძივი მეტრი. 23 ივლისის მარნეული სოფელი ილმაზლოს ტერიტორიაზე ახალდაწყობილი ქსელის მოქმედ ქსელთან მიერთებით სამუშაოების წარმოებასთან დაკავშირებით წყალმომარაგება 24 საათიან რეჟიმში შეუწყდება რუსთავის მოსახლეობას. კომპანია რუსთავის წყალი შეეცდება სამუშაოების შესაძლებლად მოკლე დროში დაასრულოს და წყალმომარაგებით გამოწვეული დისკომფორტი შეამცირდეს. Და დღის სხვა მთავარი თემები: სექტემბრიდან ჯანდაცვის სამინისტრო საქართველოს ყველა რეგიონში სასწრაფო დახმარების ძველმანქანებს ახლით შეცვლის. 220 ახალი რეანმობილის შესაძენად ელექტრონული ტენდერი უკვე გამოცხადდა. რუსთავის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურში ამ დროისთვის 6 სასწრაფო დახმარების ჯგუფი მუშაობს. სექტემბრიდან კი ძველი მანქანები ახლით შეიცვლება. ახალ მანქანებს გაგრილებისა და ვენტილაციის სისტემაც ექნებათ. სექტემბრის თვიდან იგეგმება მთლიანი ქვეყნის მასშტაბით სასწრაფო გადაუდებელ სამსახურებში ავტოპარკის განახლება მთლიანად, იგეგმება ახალი სპეციალიზირებული ავტომანქანების შემოყვანა ჩვენს ქვეყანაში, რადგანაც ტენდერია გამცხადებული და რადგანაც აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა. დაახლოებით სექტემბრის ბოლოდან სექტემბრის შუა რიცხვებიდან დაიწყება ეს პროცესი ეტაპობრივად და წლის ბოლომდე მთლიანად საქართველოში იქნება. Ამ სამსახურებში, სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურებში ახალი სპეციალიზირებული ავტომანქანები და შესაბამისად ახალი სამედიცინო ინვენტარი და სამედიცინო დანიშნულების საგნებით. Акция Модзрави библиотекис фарклебში რუსთავის მთავარი ბიბლიოთეკის თანამშრომლები მოხუცთა სახლ ქსენონს ესტუმრნენ. ბიბლიოთეკარებმა ბენეფიციარებს საკითხავი ლიტერატურა მიუტანეს. Акციის ფარგლებში მოხუცების მონახულება და სხვადასხვა ჟანრის წიგნების გადაცემა მომავალშიც იგეგმება. Винда официалურად გავაფორმოთ მოძრავი ბიბლიოთეკა ამ დაწესებულებასთან. Რეგულარულად თვეში ერთხელ მოვიტანთ წიგნებს, ახალ წიგნებს, ძველ წიგნებს, ყველა სახის წიგნებს მათი ინტერესების მოთხოვნის მიხედვით. ეს შესანიშნავი არის ეს წიგნები რომ მოგვიტანეთ, იმიტომ რომ კიბერთობით ჩვენებურად მოხუცები ვართ, ბევრი სტუმრები ყველაფერი, მაგრამ მაინც უპირველესად ეს არის ყველაზე დიდი სიყვარული. რუსთავის ისტორიულ მუზეუმში აქტიური სამუშაო სეზონი სექტემბრიდან განახლდება. ზაფხულის დადგომასთან ერთად მუზეუმში სასკოლო საგანმანათლებლო პროგრამები შეჩერდა. დასრულდა რუსთავის ციხეზე მიმდინარე არქეოლოგიური გათხრების პირველი ეტაპიც. ისტორიული მუზეუმის დირექტორის ნაზი პაჭიკაშვილის განმარტებით მიმდინარე წელს მუზეუმ არაერთ გამოფენასა და ტრადიციულ ვიქტორინა კონკურს უმასპინძლა. Შედარებით წლის პირველ ნახევართან ზაფხულის თვეებში უფრო ასე ვთქვათ ცალკეული პროგრამები შეჩერებული გვაქვს. ამ 6 თვის განმავლობაში მუზეუმმა ძალიან ნაყოფიერად იმუშავა, დაახლოებით 5 გამოფენა მოეწყო, მათ შორის მოეწყო ერთი გამოფენა თბილისის მუსიკალური საკრავების მუზეუმთან ერთად.
ასევე სკაუტური ორგანიზაციის მიერ ევროპელი ახალგაზრდებისათვის ეგიდით ჩატარდა გამოფენა და ასევე არაერთი მხატვრის პერსონალური გამოფენა თუ ჯგუფური გამოფენა. გარდა ამისა მუზეუმმა წელს მაისში დაიწყო რუსთავის ციხის არქეოლოგიური შესწავლა. 19 და 20 ივლისს რუსთავში ლუდის ფესტივალი გამართება აღონიზების ფარგლებში ქალაქის ცენტრალურ მოედანზე შეკრებილი საზოგადოების წინაშე. სხვადასხვა მუსიკალური ჯგუფები და სოლო შემსრულებლები წარსდგებიან. ფესტივალის ფარგლებში მსურველებს ლუდის შეძენა სპეციალური ვალუტით ლუდის მონეტით შეეძლებათ. ღონისძიების ორგანიზატორი სანდრო კაკულიას განმარტებით, საფესტივალო დღეების განმავლობაში სხვადასხვა სახის გასართობი თამაშობების და შეჯიბრებების ჩატარებაც იგეგმება. Shabas da kuiras, tsxramet da 20 ivlis, qvelas velodebit, qvela rustavels ai am moedanze, ikneba gashlili zalyan didi safestivalo territoria moeqoba, chamoqvals 8 svadasva musikaluri jgupi, matchoris prani jgupi qvela, tvkat anikekua ikneba da aseve mravali sva elne kalandaze, romlebis teli dgis ganmelobashi live konserts gamartave scenaze. მოეწყობა ასევე საბავშვო კუთხე ლიმონატის დაბრენდილი. შეკრებაზე გამგზავრებამდე რუსთავის ხარებმა ამხანაგური მატჩი გამართა. რუსთავის რაგბის სტადიონზე ხარებმა ყოჩებს უმას ვიძლა. დღევანდელ შეხვედრაში რუსთაველმა მთავარმა მწვრთნელმა ლევან მგელაძემ თავის გამოჩენის საშუალება თითქმის ყველა მორაგბეს მისცა. განსაკუთრებით კი აქცენტი ახალ მოთამაშეებზე გაკეთდა. შეგახსენებთ, რომ რუსთავის ხარები საქართველოს ეროვნული ჩემპიონატისთვის ემზადება გუნდი 20 ივლისს 10 დღიან შეკრებაზე ბათუმში მიემგზავრება. Უკვე ჩამოვყალიბდით. პირველ შეხვედრას მართავთ ყოჩებთან, კარგია რომ დავთანხმდით, ორივე გუნდისთვის სასარგებლო იქნება. გამოსვით ახალწვეულებსაც, ორივე გუნდს ბევრი ყავს ახალწვეულები. გადაწყდა უკვე რომ სასწავლო საწვრთნელი შეკრებას ბათუმში გავივლით, 20 რიცხვში მივდივართ. ღმერთის მადლით ტრავმები არ არის. გუნდს აი შევხედავთ ნელა-ნელა როგორ მდგომარეობაში ვიქნებ. ვაგრძელებთ გამოშვებას ჯანდაცვის მინისტრმა სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახების რეგულაციების დაწესებაზე ისაუბრა. დავით სერგეკოს განცხადებით, სასწრაფო სამედიცინო დახმარების ეფექტურად მუშაობისთვის უწყება ახალ პროექტს იწყებს, რაც სასწრაფოს ეფექტიან მუშაობას და მოსახლეობისთვის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების დროულად მიწოდებას შეუწყობს ხელს. ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ არავითარ შემთხვევაში არ მოიაზრება გამოძახებაზე უარის თქმა, ნებისმიერ ჩივილზე სასწრაფო დახმარება გავა, რადგან ნებისმიერ ერთშეხედვით უწყინარე ჩივილის უკან შეიძლება იმალებოდეს, ასე ვთქვათ, მრისხანე გართულება. თუმცა ის, რის დანერგვასაც ჩვენ ვაპირებთ, ეს არის სადისპეჩერო ტრიაჟი, ეგრეთ წოდებული, და უკვე ჰოსპიტალიზაციის ოპტიმალური დახმარების აღმოჩენა. ეს არის მეთოდოლოგია, რომელზეც განვითარებული ქვეყნები გადავიდნენ მეოცე საუკუნის 70-იან წლებში და ჩვენ სამწუხაროდ დაგვიანებით, მაგრამ ახლა ვცდილობთ ამის დანერგვა იმპლემენტაციას და მინდა დავამშვიდო მოსახლეობა, რომ არანაირი საფრთხე მათ არ შეექნებათ. სამაქ ქართველმა სპორტსმენმა პოლიციელმა სხვადასხვა სტილით სურვაში კიდევ 4 მედალი მოიპოვა. აქედან 1 ოქროს, 1 ვერცხლის და 2 ბრინჯაოს მედალია. გიორგი ბერძენიშვილმა 400 მეტრი თავისუფალ სტილში გაცურა და ოქროს მედალი დაისაკუთრა. მან ასევე იას პარეზა 200 მეტრზე გულაღმა სტილით სურვაში და ბრინჯაოს მედალი აიღო. მონაწილეობა მიიღო 400 თავისუფალ სტილში, სადაც ვაჩვენე საუკეთესო დრო და გახდი ევროპის ჩემპიონი. აგრეთვე გულაღმა ცურვაში, სადაც მოიპოვე ბრინჯაოს მედალი. რუშენ და დღეს მივიღე მონაწილეობა ცურვაში 100 მეტრა და 50 მეტრა ბრაში, სადაც ავიღე ბრინჯაოს მედლები. ჩემი შედეგით მაყოფილი ვარ იქიდან გამომდინარე, რომ იყვნენ ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგეები. საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის მოადგილე სამუშაო ვიზიტით ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში იმყოფება. ვიზიტის ფარგლებში პოლკოვნიკმა საჰაერო ძალების ბაზაზე დისლოცირებული სამთო სადაზვერო ბატალიონი მოინახულა.
საკმაოდ კარგი ვიზიტი გამოდგა, მოხერხდა ყველა ქვედანა ყოფის მონახულება, მქონდა შეხვედრა პირად შემადგენლობასთან, ვესაუბრე პირად შემადგენლობას, მოტივაცია არის საკმაოდ მაღალი, ძალიან კარგად ესმის პირად შემადგენლობას, მათი როლი თუ რა ძიმია და ძნელია მათი აქ მსახური, თუმცა მათი როლი კარგად ესმის, რამდენად მნიშვნელოვანია მათი როლი ჩვენი ქვეყნის განვითარების საქმეში. Შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში ევროკავშირის ქიმიური, ბიოლოგიური, რადიაციული და ბირთვული რისკების შემცირების, გამოცდილების გაზიარების ცენტრების თბილისის რეგიონული სამდივნოს დაარსების ერთი წლის იუბილე გაიმართა. საზეიმო ღონისძიება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ მისასალმებელი სიტყვით გახსნა. Დღეს ისტორიული დღეა, მოგეხსენებათ საქართველოს პარლამენტი რატიფიცირებას ახდენს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების. ამ შეთანხმებით ჩვენს უწყებას აქვს გარკვეული ვალდებულებები ნაკისრი და ამ ვალდებულებების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია მასობრივი განადგურების იარაღის გაურცელებლობა და მის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი გახლავთ ბიოლოგიური, ბირთვული, რადიაციული და ბირთვული უსაფრთხოების უზრუნველყოფა. ჩვენ ამ მიმართულებით უკვე ამ ვალდებულების შესრულების კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. კერძოდ მთავრობა მიიღო სტრატეგია, შეიქმნა უწყებათ შორის საბჭო და ახლო მომავალში ასევე შევიმუშავებთ სამოქმედო გეგმას. დღეს ვზეიმობთ ასევე ერთი წლის თავს სამდივნოს შექმნისა ამ მიმართულებით და ის აერთიანებს 9 ქვეყანა. Ახლა კი უცხოეთ ის ახალი ამბები ბოლო ინფორმაციით, რომელსაც Malaysia Airlines-ი ავრცელებს თვითმფრინავის ბორტზე 298 ადამიანი იმყოფებოდა, მათგან 283 მგზავრი და ეკიპაჟის 15 წევრი იყო. ამ დროისთვის ცნობილია, რომ შემთხვევის ადგილზე აღმოჩენილია 121 ადამიანის ცხედარი. ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრის განცხადებით ქვეყნის მასშტაბით გლოვა გამოცხადდა დონეცკის ოლქში. Malaysia-ის კუთვნილი თვითმფრინავის ავიაკატასტროფის შედეგად დაღუპულთა ხსოვნის საპატივცემულოდ. ცნობილი გახდა, რომ მომხდარის გამო პრემიერმა შვებულება შეწყვიტა და სასწრაფოდ სამშობლოში დაბრუნდა. Რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის განცხადებით Malaysia-ის ავიახაზების კუთვნილი თვითმფრინავის ჩამოგდება ობიექტურ გამოძიებას საჭიროებს. ინფორმაციას ამის შესახებ კრემლის ოფიციალური ვებგვერდი ავრცელებს. ამასთან რუსეთის პრეზიდენტმა სამძიმარი გამოუცხადა ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრს და მწუხარება გამოთქვა ავიაკატასტროფის შედეგად დაღუპული ნიდერლანდების გამო. Barack Obama უკრაინას ამერიკელი ექსპერტების დახმარებას თავაზობს. ამის შესახებ შტატების პრეზიდენტმა უკრაინის პრეზიდენტთან სატელეფონო საუბრისას განაცხადა. ამასთან Barack Obama მხაზი გაუსვა ყველა მტკიცებულებების ხელუხლებლად დატოვების მნიშვნელობას, სანამ გამომძიებლებს ტრაგედიის ყველა ასპექტის შესწავლის საშუალება არ მიეცემათ. ახლა კი ხვალინდელი ამინდის პროგნოზი ამინდი ქრონიკაში. Ალკა დღისით პლუს 29 გრადუსი, ღამით კი 15 გრადუსი, თეთრ წყალში პლუს 30 იქნება დღისით, ღამით 16. დვანში პლუს 29, დღისით ღამით კი 12 გრადუსი, ბოლნიში 34, დღე ღამით 18. მარნეულში 35, დღე ღამით 23, თბილისში კი 35, დღისით ღამით კი პლუს 23 გრადუსი. გარდაბაში 35, დღისით ღამით 21 გრადუსი, რუსთავში კი 35, ღამით დღისით 21. ქრონიკა ცხრის ნახევარზე დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე გემჯდობებით, ნახვამდის.